გამარჯობათ, მეგობრებო, გამარჯობათ. დამარცხებულ პახმელიაზე ვარ. ბევრი რამე თუ ვერ გადავიღე გუშინ. ნამდვილად უნდა მაპატიოთ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი გართობა იყო და აი რა, ეხა ბოლო-ბოლო რაიდზე ხო წინ დაუკან ვირბინე. ვერ შევირგე რაიდი, იმიტომ რომ გადაღება მინდოდა. ხო და იქ მაინც ცოტა გავერთე რა. ძალიან კაი საზოგადოება. ელიტა, შეიძლება ითქვას. ბაიკერების ელიტა. ძალიან მაგარი იყო რა, მართლა ძალიან გასტურა. ეხლა დღეს მივდივართ ჰავანა კლაბის გახსნაზე. დატვირთული ვიკენდია, დატვირთული ნამდვილად. ანუ ცოტა მოვიწყიპე ბიჭი, სანამ თმა გაიზრდება. გერ ჟელე წავისვი და რაღაცა ხო ხდებით რა. იმიტომ არ ვიხურავ ჯერ შლემს, სანამ არ ჩავატრასავდე, რომ გაშრეს ცოტა. მოკლედ მაგარი ვიდეოც ხვება მე მგონი რა. და როგორ მაინტერესებს გუში რა გადავიღე კიდე იქ უკვე ბოლოს, არაფერი აღარ მახსოვს. წავედით. მეგობრებო, აი სანაპიროზე მოტოციკლეტი რო დგას, ხო არ იცით ვისია, ხო არ ყიდის. ცოდვა მაგის დედავატირე. ჟანგდება აგერ ძმაო და რა ვიცი, მე მანქანას ვერ ვტოვე ძმაო ასე გარეთ და რა ვიცი შენ ძმაო ვიცი ახარ მოტოციკლეტს ასე როგორ ექცევი, მაგრამ არ ხარ ღირსი ძმაო მაგ მოტოციკლეტის რა. მე მინდა წარმოგიდგინოთ ქალაქ თბილისის კულტურული, ერთ-ერთი კულტურული ძეგლი ელექტრა. ესე ქვია. მეგობრებო, ეხა გეტყვით უცებ სად მივდივართ და როგორ მივდივართ რა. აქ ეხა დავტრიალდებით ამ შუქნიშანზე და დავაწვევით სუსუ პირდაპირ. და ჩვენ მივდივართ, რავი, აქედან არის ალბათ 3 კილომეტრიც არ არის, 2 კილომეტრში რაგბის კავშირი სადაც არის, მზიურს გავცდებით თუ არა ეგრევე რა. სადაც გველოდებიან, პრინციპში კი იცით ეხა ტექსტში მიწერია ყველაფერი, რომ გაგვიმასპინძლებიან, სტუმრად გველოდებიან ერთი სიტყვით რა. ვივაროთ ერძოლში ორ მწკრივად. არაფერი პრობლემა არ მგონია იყოს, მაგრამ იქ ბოლოში შეიძლება უკვე იყოს საცობი რა და შესაბამისად მოგვიწევს, რომ ერთ ხაზად გავიაროთ მანქანებს შუა, იმიტომ რომ დავისიცხები და ძალიან ცოდვები ვართ რა. всё, რავი, ეგ არის რა. აი საერთოდ არაფერი ხო, დავდგები, მაგრამ აი ნიშნები და ის იმდენად მარტივია და იმდენად აქვე მივდივართ, რომ არ გავართულოთ, არ უნდა რა. ორიმად დავდგეთ და ღიღინით გავუყვეთ, არსად არ გვეჩქარება, ზოგი პახმელიაზია, ზოგს ცხელა, ზოგს ის ჩავღიღინდეთ, ისე წყნარად რა. აქვედანვე დავატრიალოთ ხო რა? კი, არ გავართულოთ რა, აქედანვე დავატრიალოთ. ბიჭებს ვეტყვით, ჩაკეტავენ, წითელიც აინთება და ვიზავთ რა. მშვენივრად მოვედით, ლამაზად და კოხტად, როგორც გვეკადრება. და მაინტერესებს ეხა შიგნით რა ხდება. მოგესალმებით. მინდა წარმოგიდგინოთ ჰავანა კლუბი, ექსკლუზიური იმპორტიორი საქართველოში კუბური და არაკუბური სიგარების. გვაქვს საკმაოდ დიდი ასორტიმენტი, არჩევანი, ითის დღეს გიმასპინძლებით, მინდა რომ პრეზენტაცია ჩავატაროთ თქვენთან. წარმოგიდგენთ დომინიკა, ნიკარაგუა, პლასენსიას ბრენდი არის ერთ-ერთი წარმატებული და მოწინავე დღესდღეობით, საკმაოდ ბიუჯეტურ სიგარებში ითვლება და არის საკმაოდ გემრიელი. აგრეთვე გვაქვს ექსკლუზიური მათი ნაწარმი, რომელიც სულ რამოდენიმე ასეული გამოდის. არის ასევე წლის მიხედვით გამოშვებული დრაკონის წელზე, ჩინეთის კალენდრის მიხედვით. არის გველის წელიწადზე აგრეთვე გამოშვებული, რომელიც სპეციალურად არის გადახრეული გველისივე ფორმის სიგარაში. აგრეთვე არის კუბური სიგარების დიდი ასორტიმენტი გვაქვს, რა თქმა უნდა, ლიმიტირებული, არალიმიტირებული. გამოშვებული ასევე არის აქითაც ბეჰიკე, რომელიც ითვლება ამ მსოფლიოში და კუბურ სიგარებში ერთ-ერთ ყველაზე ძვირფას და საუკეთესო სიგარად, რომელიც აგრეთვე ძალიან ლიმიტირებული არის და ნებისმიერი სიგარის მწეველისთვის არის გახლავთ ოცნება. ასევე აქეთ გახლავთ ოლივას ბრენდი, რომელიც ესეც ნიკარაგუა არის მწარმოებელი. აგრეთვე წარმოდგენილი გვაქვს გვერგო პატივი და სულ 123 ჰუმიდორი არის სულ გამოშვებული, რომელიც ორიც არის საქართველოს ერგო და დავიმსახურეთ ალბათ და წარმოგიდგენთ ასევე, რომელსაც მოყვება 51 ღერი სამნაირი სიგარა, სხვადასხვა ვიტოლა. არის სულ ხელით ნაკეთი, ეს არ არის დახატული, არის მინანქარი ჩასმული მთლიანად ფერებში, რომელიც არის, ნუ, ყველაზე ძვირფას ბრენდად ითვლება დღესდღეობით სიგარის ჰუმიდორებში. ძალიან დიდი ასორტიმენტი გვაქვს, შეგიძლიათ იხილოთ ყიფშიძის ფილიალში, ვარნოვის ფილიალში, აგრეთვე მზიურის ბიზნეს ცენტრის ფილიალში. დატკბეთ და ისიამოვნოთ ჩვენი იმპორტირებული ექსკლუზიური სიგარებით. ტოსკანო ჩვენ ექსკლუზიური ბრენდი არის, იტალიური სიგარელები და სიგარის მწარმოებელი არის, ძალიან ცნობილი არის იტალიაში, ძალიან უგრძელდება იტალია ამ ბრენდს, ძალიან პოპულარული სიგარა არის, ფერმენტირებული თამბაქოთი კეთდება, ყველანაირი ცუდი ნივთიერებებისგან თამბაქო არის დაცლილი და სასარგებლო თვისებებიც აქვს და ძალიან ბევრი არომატ, 10 სახეობა გვაქვს არომატებით. არომატიზირების შემთხვევაში თამბაქოს ქიმიური დანამატი არ ემატება, ვთქვათ იგივე ყავა ყავაში ძველდება თამბაქო და ესე იღებს არომატებს. ვანილი ვანილში არის დაძველებული. და ძალიან კარგი, ძალიან ცნობილი სიგარა არის და ყველას მოსწონს, რასაკვირი არის. საერთოდ გოგონებსაც და მამაკაცებიც ძალიან კარგად ეწევიან. ეხლა გავათამაშოთ პატარ-პატარ რაღაცები, ცოტა წავხალისთებით. უგინდათ მერე, მაგრამ რა ვიცი. ენდელა რამოდენიმე პრიზია, ესე რომ დროში მინდა რომ დიდხანს იყოთ ჩვენთან უფრო და რაღაც ვიპარავ დროს რომ დაგტოვოთ უფრო მეტხანს. გიზე არის წარმოებელი გერმანული ბრენდი, რომელიც აქ არის წარმოდგენილი ქაღალდების გასახვევი ჯოინთებისთვის და ასე შემდეგ, გასართობი ბევრი რამე არის შიგნით, ასე რომ არ მოიწყეთ. 20. იგივე პრიზი არის, თქვენც შეიძლება გაერთოთ, ანუ დიდი მადლობა. დიდი ზურა. ესე. შემდეგი 60. 01. 01. ერთი ნომერი. მე ვარ. მოდი ახლა. ასევე 09. გერმანულ-შვეიცარიული ბრენდი, რომელიც აწარმოებს სიგარებს, ასევე ექსკლუზიური მოდელები აქვს ჩვენ და ისი საჩუქარი არის თუ სიგარას ეწევით. მით უკეთესი თუ არა მაინც გამოგადგებათ. არის ძალიან ვთქვათ, საჭრელი სიგარის და სანთებელი. რა კარგია. ნელა იქნება. რა კარგია. აბა მედი შენი 16. ეს არის ოლივას ბრენდის საფრთხე არის ძალიან. იმენა კლაბ ჰაუსის საფრთხე არის. ხო არ გადა. რამდენში გაყიდი? 200 მოვიგეთ უკვე რაღაცაშია საქმე. ო რა არის, რა ხდება? აქვე აუქციონი. შეგიძლიათ აუქციონი. კი, რამდენში დათმობ? საწყისით ახლა თქვა თუ შეიძლება? 35. 35. 20 ეს არის სერიოზული მწეველი. 20. არა რა, გილოცავთ რომ შენი ბრენდი. 11. 11 კოტიერი თეთრევა. მაჩხა! ბიჭო! მე ვამბობდი ბოლოს 92-ში მოვიგე გრილიანი. წონით ძალიან გრილიას გავს. მაგრამ ვიქნებით რომ ამან ბოლო პრიზი არის, რომ ყველაზე არის ჩვენი პარტნიორი ბრენდი კივა, რომელიცაც შემოვალ საქართველოში. ეხლა და ეგეთი კურიერი, მაგრამ შემოგვიყვანს კურსები, პაბლო თუ გაიგიათ. მათ მაგხოლეს რომ თქვენთვის გადმოეცა 800 ლარიანი გესპორტი. დღეს შენი დღეა ძო. არ ვის უდათლავს? ილია ჯობია. პირადად ჩვენ მადლობა. ყველაფერი აი უღრმესი მადლობა მიკეთებდა. დიდი მადლობა. არ ვიშლებით. გავაგზავნებ ისე ვანახოთ ერთმანეთს და გავაგზავნოთ სიამოვნებით. აპაპაპაპა. სიგარეტის ჩვენ ასე აუცილებლად კიდე მადლობა. აუცილებლად ჩვენ ვეკვეთებით კიდე ერთ კარგ ღონისძიებაზე, რომელიც დაახლოებით თვენახევარში გვექნება და ჩვენ კიდე შევხვდებით ერთმანეთს ცოტა სხვა ფორმატით, სხვა ამბავში. ძალიან დიდი მადლობა ილია ყველაფერისთვის რა. შო. ვაგრძელებთ წევას მას. შო. არპაში. არპაში. მადლობა. ხა. რა მოიგე შეჩება რა? 800 ლარიანი. Jazz Motors-ის რა Jazz Motors-ის ლიფიმოლის მთელი პარპაშები. ოპა, ოპა, როდის მისხამ? როცა გინდა შეძლებას მისხა. ბიჭო, კაი დღე გამოვიდა რა. გუშინაც კაი დღე იყო, დღესაც კაი დღე და ხვალ იქნება ვაფშე სასწაული. სასწაული. ხვალ ხო მოდიხარ? კი, არა. ხვალაც სასწაული გველოდება იმენა. ბიჭო, მე ტრიბუნებიდან, იმიტომ რომ ჩემი ბაიკი არ არის ისეთ მდგომარეობაში. მე არ დამიდგა არავინ, ბიჭო. 883. 883 გამოვიდეს მეთქი ვინმე რაღაცა ჩავაჭიროთ, მაგრამ არ გამოვიდა. 883 კაი არა, არ აქვს ხალხს ფული, არ აქვს ეს 883-ები. მეც მინდა რომ 883 მყავს, მაგრამ დავდიო რა. კავასაკი პრიუსი. ცოტა ცოტა სოლს. კავასაკი პრიუსი. ეხა ფიქრობ გაზზე ხო არ გადავიყვანე. ვა, კაი იყო. ეხა მაგარი გადაობა გავაზრე. კუნელას უნდა აიღოს 69 შეჭება. ისეთი გვარია გოგოებს უყვართ. მოდი რა, დავლოცეთ ეს ხალხი ძმაო, ვინც არიან აქ. გაგიმარჯოთ მეგობრებო. მადლობა. აუ, არა, გამანებეთ რა. მოიგე, არ მინდა. მოვიგე რაღაცა. ნო, ეხა მოიგო. ხო. ხო და რას ვიძახდი ეხლა? ხო და მთავარი არის რომ ეს ადამიანი ეს უკანი კაცი ვინც იყო, არ არის ეს რეალურად კაი ადამიანი რა. მაგარი ადამიანია ძალიან. ჩაიგდეთ ხელში, ხო? ხო, მოხდა გავაკითხებოდით ეხლა. აი, ხალხმა როდის პროჭოლებს ვიძახდი. მე სახლები მოიგეს და მე შეგე რაღაცა ბრცელი მოიგე. დამცავი ბადე. დასაკეთე. და ის სპირალები რო არის, ცესხლი რო ეკიდება. ყოჩი. მოკლედ, მეგობრებო, ეს არის ყველაზე მაგარი ადამიანი ერთ-ერთი, ვისაც ვიცნობ და ჩვენ ყველამ უნდა დავეხმაროთ, რომ ეს არხი გამოიწერეთ, დაგვასუპორტეთ, ლაშაცო დაასუპორტებ ჩვენს ბევრ რამეს გავაკეთებთ თქვენთვის გვპირდებით. და შემოგთავაზებ ძალიან მაგარ რაღაცეებს ლაშასთან ერთად ჩვენ ყველა. Yes. დაგიმარჯეთ. ჩათვლა ხო. ფული გასესხა თუ რა ხდება, რატო ლაპარაკობ ასე კაი რაღაცეებსო? ჩათლახმენი ხარ. მასხარა ვარ. გაგვიმარჯოს, კარგად იყოთ. მადლობა მეგობრებო გვერდით გომისთვის. გაგვიმარჯოს. გამოიწერეთ, გაიცანით, უყურეთ იმ სიახლეებს, რასაც გადაიღებს ჩვენი ძმა ლაშა. ასევე, ვინც არ ხართ ბაიკერი, გააცნობიერებთ იმას, რომ არ არის ისეთი საშიში, როგორცაც წარმოაჩენენ სხვა ადამიანები და ბავშვობაში გვინერგავდნენ. გამოიწერეთ ლაშას არხი და ისიამოვნეთ ამ ლამაზი ტრანსპორტის თანაცხოვრებით. ყველაზე მეტად მისტორდება გამომწერი რო შევხვდება, ვისაუბრებთ, გავიცნობთ და იმიტომ რომ ყველა ვინც გავიცანი გამომწერები და ყველა ისეთი პოზიტიური და ჯიგარი ადამიანია, გონია რომ მართლა აი რაღაცას სასწაულ რაღაცას უკრით საფუძველს უკვე რა ამ არხზე რა, ესე მგონიათ. განსაკუთრებული კომუნიტი იკვრება ამ არხის ირგვლივ და მაგრამ მისტორდება. როკი ბიჭო. აჰა, ესეც გადახდილი იყო, თავისით მოვიდა ადამიანი. როკი არის ორი. ბევრი და ორი. გაგვიმარჯოს. როგორც ბიჭებმა თქვეს, ეხა გაიგონებდით, გაგვიმარჯოს. შო, ეგ არის. ან თლა. გაგვიმარჯოს თლა. ესე უნდა დავიწყო კადრი რა. სხვათა შორის ეს ადგილი ჰავანა კლაბ თბილისი, ოღონდ ჯორჯიაზე არ ვლაპარაკობ, ჰავანა კლაბ თბილისი ყოფილა ევროპის სიგარ ლაუნჯების ოთხეულში დასახელებული. შენ იცოდი? მეც ეღარ მითხრეს და ძალიან გამიმესიამოვნა. ეგ ამბავი რომ აქ აღმოჩნდით ჩვენ დღეს ძალიან კაი ხალხი, სხვათა შორის. ხო, ძალიან სასიამოვნოა, როცა რაღაცა ქართული სადღაც ჩანს და რაღაც იმაში შედის რა. რაღაც ლისტში რომ არის და ქართულს რო ხედავ, გიხარია ადამიანს. პირველია, მეორეა თუ მეოთხეა, მაგას მე აღარ აქვს მნიშვნელობა, მთავარია ვართ იქ დაფიქსირებული. ოთხეულში, ანუ არსებობს ალბათ სამეული, პროსტა ეს მეოთხეზეა ალბათ და ამიტომ ქვია ოთხეული. კი ბატონო, და ყველაფერი ხო ვითარდება და პროგრესირდება და ოთხიდან გადავალთ მესამეზე, მეორეზე. იმიტომ რომ რო შევხედე დღეს აქ დონეს, იმენა ჰაი კლასი არის რა მართლა. ფასებსაც წეღარ ნახავდით, ეხა არ ვიცი ფასები ჩანს თუ არა იმ კადრებში, სიგარები რო გადავიღე. ნუ ჩანს თუ არ ჩანს ლამაზი კადრები რო არა გვეჯველი ვიცი. ფასებიც ნორმალური და მისაღებია. მე სანამ გავიგებდი აქაურობასთან დაკავშირებით, ეხლა არ მინდა რეკლამა გამომივიდეს და არ ვახსენებ სახელს, სხვაგან დავდიოდი ხოლმე. შეიძლება იქ სხვაგანაც ამათი ფილიალი იყოს, მე არ ვიცი. და აქაც რომ ვნახე ფასები ძალიან მისაღები არის. ძალიან მომეწონა. ხო, ესეც იცი როგორ არის, ძალიან გავს ეს კულტურაც ამ ჩვენ მოტოკულტურას. ანუ რას გულისხმობ ახლა? ესეც რაღაცა ცოტა სიახლეა, ეს სიგარა ბარები ხო, იმისთვის საქართველოში ეგ ხო არ რა. ეხლა აი აქ ჩვენ ხო ყავს მოყვარულები რა. ძველი ისინი გაიხსენეს თვითონ რო ახვევდნენ და ყველაფერი არაფერი რო არ იშოვებოდა. თაზო თვითონ ახვევს დღესაც. კი და როგორ წვალობდნენ სანამ ეს ყველაფერი არ იწერდნენ რაღაცებს და ის და შო ეს ყველაფერი უკვე რაღაცნაირად ისეთი ხელშესახებია, შეგიძლია მოხვიდე და დაჟე თუ შეხვევა გევასება, ნუ მე არ ვიცნობ არავის ისეს რომ აი სიგარას თვითონ ახვევდეს, მაგრამ თუ ეგეც გევასება, ან გინდა იჩალიჩო მაგის მასალაც აქვს აქ. და ეგეც ძალიან მესიამოვნო, მარტო გამზადებული ისინი არ არის სიგარა. ეხლა დიდად ის არა ვარ, რა ქვია. მე მოყვარული ვარ ძალიან. ხო, აი მე დიდად არა ვარ და ჩემთვის ცოტა უცხოა ეს ყველაფერი. მაგრამ გავეცანი რა, ეხლა ამ იმას. მე ცოტა სხვა პრობლემები მაქვს, რის გამოც არ ვეწევი, სიგარეტსაც არ ვეწევი. ხო, მაგრამ არ არის სიგარეტთან არაფერ შუაში ეს რა. არა, ზოგადად ბოლი ის არის ასთმა ბიჭო. მეტი რა ვიცი, ანუ კაკრას სწორად მოწევას თუ დაუმღობებ სიგარის, ასთმასთან აღარ იქნება შეხებაში, იმიტომ რომ ნიკოტინის სპირიტ მიიღებ და ბოლი არ ჩავა ფილტრებში. ხო, აი სხვადასხვა ეხა ამას რო ეწევ და მარტივად ვეწევი, ხო. მე მგონი აი რაღაც არ მწოდნია, აქ უნდა ყოფილიყავი, ოდით გავეწევ. ხო, სწორად თუ მოწევ, ფილტრებს არ შეეხება და ნიკოტინს მიიღებ პირის გროთი რა. ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. გამოვიდა ეგრე რა. ძალიან კაი დღე გამოვიდა. მე არ ვიცი ამ ვიდეოს რა სახე ექნება, ერთ ვიდეოთ დაიდება სამდღიანი ამბავი თუ ცალ-ცალკე ვიდეოთ დაიდება, იმიტომ რომ გუშინაც ნახავდით რა მდგომარეობაში ვიყავით, დღესაც კი აგიხსენით. რა გადაღებული ნახევარზე მეტი არ მახსოვს. ხო და მომწრევარ მაგის გუშინდელი. ნახოთ რა გამოვა, მაგრამ დარწმუნებული ვარ 100% იმაში, რომ ულამაზესი კადრები მაქვს გადაღებული. აი რაც მახსოვს ყველაფერი ძალიან ლამაზი არის. შვენიერი დღე ჩავატარეთ დღესაც. და კიდე ერთხელ მადლობა ბილის და Black Bells, იმიტომ რომ ეს ადამიანი მუშაობს იმაზე, რომ მე ხა რო გამოვდივარ გადასაღებად, მე შეიძლებოდა ეხლა ჩაფხუტი მეხუროს და მიკროფონი მქონდეს და ჩართული და ქუჩებში დავდიო და პროსტა ვლაპარაკობდი. მაგის მაგივრად კი ხედავთ როგორი აქტივობებსაც ვიღებ და რა ამბებიც ხდება და ბარემ რახან Black Bells-ი ვახსენეთ. ოპა, ახალი ლოგო გვაქვს, ულამაზესი. ახალი ლოგო გვაქვს. რომელიც დაიკრება ჩემთან სადმე. არ ქონდა აქამდე? არ ქონდა. მოიცადე, მოიცადე. აი შენ მეორედ ოპა, ორ რაღაცაზე დაიკრება. გვიან შეხვდა, მაგრამ ორი შეხვდა, სხვებს დიდად იღია. всё, დღევანდელი დღეც ეგ იყო, მეგობრებო, გემშვიდობებით, არხი გამოიწერეთ, ვიდეო დალაიქეთ აუცილებლად. მიზანი გვაქვს, რომ ეს არხი გავზარდოთ, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, კაი საქმეებს ვაკეთებთ და კარგ რაღაცებს უწევთ პოპულარიზაციას და მინდა რომ გაიზარდოს ეს არხი და რაღაცნაირად ნამდვილი იუთუბერული ცხოვრებით ვიცხოვრო, ძალიან გამისწორდება, იმიტომ რომ სხვა საქმეებს რომ მოვაკლო ის ჩემი დრო და ამაზე გადმოვიტანო, გაცილებით აიწევს ხარისხი რა. აუცილებლად უნდა აღვნიშნო ესეთი რაღაცა, რომ შენ რასაც აკეთებ, რა ტიპის კონტენტსაც იღებ, რავი, ეს იცი როგორი ფასდაუდებელი ამბავია, რომ დაფასდება წლების მერე. აუცილებლად. ზოგადად ეგრე არის, რაღაცაში ენერგიას რო დებ, არ არსებობს, რომ ის იბარტყოს ეძახი მაგას, არ არსებობს რო არ იბარტყოს რა. თავარია რომ თავიდანვე რაღაცა უნდა ჩადო რა, ეს სული და გული და შენ მაგას აკეთებ რა. რავი, რო უნდა გამოიწეროთ ეხა ეს ლაშას არხი მაგაზე ეხა, ეგ ხო ძალიან მათელი. ორჯერ 2-4-ია. ჯამი ჭურჭელია. აი თითი. კი ბატონო, ხო და ესე იგი გუშინდელი ჩავატარეთ, დღევანდელი ჩავატარეთ და აუცილებლად შევეხოთ, რომ ხვალ ვატარებთ კიდე. ხვალ არის უმთავრესი, ეს იყო მხოლოდ გართობა და ხვალ გართობასთან ერთად საქმე კეთდება კიდე ძალიან დიდი. ფესვებს უბრუნდება კლასიკური მოტოციკლეტები, რითიც დაიწყო, დრაგი რითიც დაიწყო, საერთოდ აი უბრუნდებით თან საქართველოში და თბილისში და ეგ ძალიან ასწორებს. ხო, არის ესეთი რაღაცა, ესე ამბობენ, რომ კრუიზერებს დრაგზე რა უნდათო და იმაზე ავტოდრომზეო და სად იყვნენ ეს ბზიკებიც ვერ გონკაობითო. პირი ღიამჩება კაცო, რა უნდა. 100 წლის წინ ნახე, 100 ერთი საუკუნე წინ ისინი რა ქვია, ეს კრუიზერები იმდიანე და ჰარლი ერთმანეთს თავპირს ალეწარდა იმ წრიულებზე და იმებზე კლავდნენ ერთმანეთს ტიპები და რა ვიცი, ფესვებს დაუბრუნოთ რა ჩვენ კი ბატონო, ასევე ძალიან დიდი მადლობა ჰავანა კლაბს საჩუქრისთვის. ეს ჩემ ჰუმიდორში ჩაიდება და განსაკუთრებულ დღეებში მოიწევა. აუცილებლად უნდა ვახსენო კიდე აი ესეთი ენერგეტიკული სასმელი ახალი არის, ხო, ძალიან საინტერესო და ძალიან მაგარი გემო. პროსტა სახელი ნახე რა, აი შეგახედებთ. ჩანს. კილა. კილა. ანუ ესე იგი ორნაირად შეგიძლია გაიგო, რომ კვლელი კილა რა. კილა რა და არის ვერსია რომ კილაძეების გამოშვებული არის ვაფშე რა. ეს გაიჟღერა მაგალითად. ცოტა დავასხი. კიდევ ერთხელ შეიძლება რომ დაგვიწვიო? დაგვიწვი, ჩვენ მეგობარო. მოკლედ არხი გამოიწერეთ, ვიდეო დაალაიქეთ და გემშვიდობებით მეგობრებო, დროებით კარგად შეხვედრამდე აბა.